Rusavši arsebuli randomime shenoba nagebobo kulturuli memkudraobis nuskhashia. Zegli statusi Kostavas kuchaze mdebare 6 shenobas da Rustavs Giga Lortkhipanidze sakhlobis teatris shenobas menija. Davchikias ganmartabit Rustavs meris kulturis ganqopilebis samsakhuro izrunebs rom momavalshi kulturuli memkudraobis zeglebis raodenoba chvens khalakshi kide upro gaizardos. Shesadzloa zemotkhsenebul nuskhashi kulturisa da dasvenebis parkits moxtes. Არის ნაგებობები, რომლებსაც აქვს, ანუ დაარსდა ქალაქთან ერთად და აქვს გარკვეული სიმბოლური დატვირთვა, საკმაოდ, ანუ როგორც არქიტექტურული ნიმუშები საკმაოდ ლამაზია. ჩვენ გადავაგზავნეთ სამინისტროში დოკუმენტაცია რამოდენიმე შენობას და კარგი ის არის, რომ კოსტავას 18, 19, 21 და 22 როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ისე იქნა აყვანილი გარდა ამისა კოსტავას პირველი და კოსტავას ორი ნომერი. ჩვენი პერსპექტივა ზოგადად არის იქითკენ მიმართული, რომ პარკი, რომელსაც საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი უკავია ზოგადად რუსთავის არსებობაში და ანუ ფუნქციონირებაში ყოველდღური, მასაც რაღაც სტატუსი მიენიჭოს, იმიტომ რომ ანუ უნიკალური პარკია. რუკაზე ვართ უკვე დატანილები ქალაქად, რომელსაც აქვს ისტორიული მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, აღარ გაუჩნდეს იმისი სურვილი, რომ შეეხოს ხელოვნებათმცოდნეობისა და საზოგადოების გარკვეული წრის გარეშე ამა თუ იმ შენობას, ხელი მოკიდოს მას, მისი გადაკეთება მოინდომოს. შიდა ეზოებზე ეს არ ვრცელდება, ეს მხოლოდ გარეთა ფასადებზე არის, ამიტომ ადამიანებს არ უნდა შეეშინდეთ ამის, რომ ცხოვრობენ უნიკალურ შენობებში.